მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. პარტნიორი თქვენს ცხოვრებაში. სასიყვარულო პარტნიორზეა საუბარი. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა ამჯერად ამ პერიოდში თქვენ და თქვენს პარტნიორს. თუ ყავთ ასეთი ვინმე, თუ არ ყავთ, მაშინ ვნახოთ აბა ვინ მოდის თქვენკენ, ვინ ჩქარის, ვინ მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან. აბა ვნახოთ. შევეკითხოთ. ხო შეიძლება რომ მარტო იყოთ. ვნახოთ აბა. და როგორ ხედავს არო თქვენს პირად საკითხებს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად იმ შემთხვევაში, თუ პირველი ვარიანტისთვის არა საკმარისი, ცოტა ინფორმაცია წამოვა. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო და ლენორმანი. ლენორმანს დავიხმარ. დავსვავ შეკითხვებში გადაშიქ, ეს იქნება ძალიან ისეთი სპონტანური, სპონტანურად წამოსული შეკითხვები, რაც მომივა თავში. აბა ვნახოთ, გავშიფროთ ახლა თქვენი სიტუაცია. პირველი ვარიანტი. პირველ ვარიანტს როგორ ხედავს აბა? თქვენი სასიყვარულო პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, თქვენი პირადი ცხოვრება. როგორ ხედავს ლენორმანი პირველ ვარიანტს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს პირველ ვარიანტს ლენორმანი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი. სულ რაღაც რამდენიმე დღეა, შეიძლება ეხლაც ხდება ეს. თითქოს რაღაცა დამთავრდა, იცით, ერთ პიროვნებასთან. რაღაც აი ესე ჩანს, თითქოს ეს დასასრულია. მაგრამ ვნახოთ ახლა ამის შემდეგ რა იწყება. გესმით, რაღაცა თქვენს პირად ცხოვრებაში რაღაც ერთი ციკლი დამთავრდა. აბა ვნახოთ. რა იწყება? ძალიან კარგი რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში, მინდა გითხრათ. ცისა და მიწის ენერგიების შერწყმა სწორედ აი ამ ციკლში, რომელიც ციკლიც იწყება თქვენ ცხოვრებაში, აი ხო პირად ცხოვრებაში და თქვენ გიწყობთ ეს, რო ვიტყვან თქვენს წისქვილზე ასხავს წყალს. ბედნიერება, სიყვარული, სითბო, გაგება, ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ჯერ შეიძლება არ იცნობდეთ ასეთ პიროვნებას, მაგრამ ის აუცილებლად იქნება შემოვა თქვენ ცხოვრებაში. მოდით აბა შევეკითხოთ ჯეინ ოსტინს. ვინ იქნება ეს პიროვნება და როგორი იქნება თქვენს მიმართ? ვნახოთ. თქვენს მიმართ როგორი იქნება პიროვნება? სასწაული ადამიანი იქნება. ეს არის ჩემი საყვარელი არკანი, ეს არის პენტაკლების მეფე, რომელიც არის უერთგულესი ადამიანი, უერთგულესი. თუ მეუღლე გახდება, თუ არ გვინდა, მოდით ვთქვათ, რომ ვიმედოვნოთ, რომ ეს პიროვნება გახდება თქვენი მეუღლე, ხო? იმიტომ რომ ეს არის სასწაული, ერთგული პიროვნება, როგორც ოჯახის მამა, როგორც ოჯახის მეუღლე, როგორც აი არ ვიცი, პირდაპირ ყველანაირად შემკული პიროვნება. და მოდით ახლა დავსვავ შეკითხვას. პიროვნება, რომელიც მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის. როგორი გრძნობები ექნება თქვენს მიმართ? ნუ სასწაული. სასწაული, ესე იგი ისეთი კარგი არკანები ამოდის პირველი ვარიანტისთვის, ვინც მისმენთ, ჩემოკარგო, ვინც მისმენთ, აი ამიტომ არის ტარო კარგი. ეს არის თქვენთვის ეს ინფორმაცია, ერთგვარი პროგრამა იწერება ახლა თქვენთვის, ცხოვრებისეული პროგრამა. ბოლოს პირველი ვარიანტისთვის მე შევადგენ აი ამ პროგრამას და დაგასკრინინებთ ფოტოს და შეინახეთ მობილურში, რომ აი ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში.
Moglet am adamiantan dakavshirebit chans ai eseti ragatsa. Didi perspektiva rom am adamiantan moxtes tkveni seriozuli urtiertobis gaseriozuleba. Tkveni gznobebi am pirovnebis mimart. Tkveni gznobebi am pirovnebis mimart. Ეს არის ნუ განერვიულებთ, შეიძლება თავიდან იცით რა არის თქვენ ახლა სანამ გამოხვალთ აი ამ ძველი სასიყვარულო ისტორიიდან, ეს თქვენ მოყვებათ როგორც ინერციით, აი ეს ნეგატიური განწყობა, ეს ნეგატიური ფიქრები, ეს დათრგუნულობა, იმიტომ რომ თქვენ დამთავრდა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი ციკლი, მტკივნეული დასასრულით დასრულდა, ხო? ეხლა უნდა განეწყოთ თქვენ ბედნიერად, პოზიტიურად ახალი ციკლისთვის, ხო? და ამიტომ არ გინდათ თქვენ ესეთი განწყობა, თქვენ უნდა დაამთავროთ, უნდა დაასრულოთ. ეხლა აქ ჩანს ცხრიანის ხმლების ცხრიანი. ეს არის კოშმარიდან გამოსვლის არკანი. Გესმით, კოშმარიდან გამოსვლა, რომ ყველაფერი ბედნიერება არის წინ, ხოლო ყველაფერი ნეგატიური არის უკვე წარსულში დარჩა. Თქვენ არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, თქვენ გელოდებათ ეს პიროვნება. Ადამიანო, გელოდებათ ასეთი პიროვნება, რა გაქვთ სანერვიულო, ნუ გადამრიეთ. Აბა ვნახოთ ისევ ჯეინ ოსტინ შევეკითხოთ, თქვენი პერსპექტივა. Ეხლა უკვე თქვენზეა დამოკიდებული. Პიროვნება, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში, ძალიან კარგი ჩანაფიქრით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, კარგი ერთგული, შეიძლება ითქვას სერიოზული, სერიოზული ჩანაფიქრით, რომ თქვენთან მას ენდომება ოჯახის შექმნა. Თქვენ თუ არ გააფუჭებთ, ისევ გესმით, თქვენ თუ არ გააფუჭებთ აი ამ ურთიერთობას, თქვენზე იქნება ბევრი რამე დამოკიდებული. Მოდით ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება აი ამ ურთიერთობის მიმართ. Თქვენი დამოკიდებულება ამ ურთიერთობის მიმართ. Ეს არის მონეტების პაჟი. Თქვენ იცით თითქოს არ ხართ მზად და თითქოს რა არის იცით რაღაც ეჭვები გაქვთ, ეჭვები გაქვთ, იმიტომ რომ ისევ გეუნებით აი ეს ინერციით მოყვებათ აი ეს წინა ურთიერთობიდან, აი ეს რაღაცა ნეგატიური განწყობა. Კიდევ გეუნებით ის დატოვეთ წარსულში, იმიტომ რომ ეს არის სხვა პიროვნება. Ეს არის სხვა პიროვნება. Არ შეიძლება რომ ერთ ქვაბში მოვხარშოთ, ხო? Აი ყველაფერი და ყველა ერთ ჭრილში გავატაროთ. Ეს არის სხვა პიროვნება, გეუბნებით. Ის იყო სხვა, ეს სხვა არის. Ის იყო დასამთავრებელი, არ იყო თქვენი ბედი და ეს არის თქვენი ბედი. Ამიტომ თქვენზე ბევრი რამეა დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ ეს პიროვნება მოიშოროთ თავიდან ასეთი დამოკიდებულებით. Ამიტომ გეუნებით, შეინარჩუნეთ თუ თქვენ მართლა გინდათ ბედნიერება. Ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ. Როგორ ხედავთ თქვენ აი ამ პიროვნებასთან. Ჯერ თავიდან ცოტა რაღაცა გართულებულია სიტუაცია, ესეც მოდის ისევ თქვენგან. Იმიტომ რომ კიდევ გეუნებით პიროვნება აი რო იყოს სამყარომ გამოგიგზავნათ საჩუქარი, მაგრამ თქვენ რაღაც ამას ვერ ხედავთ, გესმით? დაიმახსოვრეთ ახლა ეს შინაარსი, რასაც მე გეუბნებით, ეს ინფორმაცია. გამოჩნდება ადამიანი, რომელსაც თქვენ რაღაც ვერ უგებთ, ანდა არ გინდათ რომ დაიჯეროთ თუ ამდენად კარგი ვინმე გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში. არის კარგი ვინმე. Ვნახოთ აბა ბოლოს თქვენ მოიგებით თუ არა გონს, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო თქვენს გონს მოგებას. Კი ბატონო, კი. Მადლობა ღმერთს, აქ ჩანს პენტაკლების 10-იანი. Და თქვენ ბოლოს რაღაცა დიალოგის და რაღაც აი აქ ურთიერთის საუბრების და ურთიერთობის დროს თქვენ ამოიცნობთ ამ პიროვნებაში მართლაც ჭეშმარიტად იმ ადამიანს, ვინც თქვენ გჭირდებათ. Მადლობა ღმერთს. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ერთადყოფნის პერსპექტივა. Თქვენი ერთადყოფნის დაოჯახების პერსპექტივა. Აი ნახეთ ეს ადამიანი და საერთოდ ამ ურთიერთობაში უფრო სწორად ეს ადამიანი არის ყველანაირად ეცდება რომ თქვენ არ გაგიშვათ ხელიდან, ყველანაირად ეცდება რომ თქვენ გაგიფრთხილდეთ, დანარჩენი უკვე თქვენზეა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, აი ამოდის დაოჯახების პერსპექტივა. სამყარო მთლიანად თქვენს მხარეს არის, შემოკარგო მეტი რა ქნას და რომ
Da, Lenormand s-a cevit, hot apa, da, o ceahebis perspectiva. A cat samovida, nu arvici sa sauli. I cat samovida, carole bisculi, da, cat samovida, carole bisculi. O ceahi. Uzravi coneba, ojahi shekmna, samkaros tanat goma, rakuia gulebis mepe, ai tkvens paresaris, gesmit, ak chans nadula da ojaheba. Irveli varianti sus geunebit tkven vins, ganitsadet, marzhi, tkven ragat urtier tobashi, romets sul ragat ramdeni metri arat, guli dagtvita da dagtrugunat, ცოტა ხანს მოიცადეთ და თქვენ ცხოვრებაში შემოდის აი ეს პიროვნება. Ეხლა მე აქედან უნდა ამოვკრიფო ისეთი ბედნიერი არკანების რამდენიმე არკანი. Უკაცრავად. Რამდენიმე არკანი, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, თქვენ შეინახავთ ამ პროგრამას, ეგრეთ წოდებულ პროგრამას და იმუშავოს თქვენთან მიმართებაში. Აი ეს. Და აი ეს პატარაც. Ეს პატარაც, ნუ ლენორმანი განსხვავებული დასტა. Თუ გინდათ, აი მარტო ეს იყოს, რა ვიცი. Ან და აი ეს სამი, აი ესე გავაკეთოთ კარგით. Ესე გავაკეთოთ, აი ეს სამი არკანი თქვენთვის. Დაზგრინეთ, შეინახეთ. Რომ ამ სამმა არკანმა იმუშაოს ამ ურთიერთობაზე, ნამდვილად მის რეალიზებაზე, ხო? Აი ესე. Დასკრინეთ, შეინახეთ. Და ისე ერთი შეკითხვა დამავიწყდა, თქვენი განწყობა ამ პიროვნების მიმართ როგორი იქნება, როგორ თქვენი გრძნობები, თქვენ ნუ არ ვიცი. Ნახეთ, რომანტიული შეხვედრა. Romantic, ესეც უნდა დავუმატოთ ამ პროგრამას აუცილებლად, რომანტიული შეხვედრა. აი ესეც მეორე კომბინაცია რომანტიული შეხვედრა. Გთხოვთ, მადლიერება გამოხატოთ აი ასეთ ინფორმაციაზე, დააცკაპოთ ვიდეოს ქვემო, დაალაიქეთ, რომ იმუშაოს აი ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. Ეს იყო პირველი ვარიანტისთვის შესანიშნავი პასუხი, შესანიშნავი. Რაც შეეხება მეორე ვარიანტს, ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის რა პასუხი ექნება ტაროს. Ესე იგი, როგორ ხედავს თქვენს სასიყვარულო პარტნიორს ეხლა ტარო ამ პერიოდში და თუ არ არის ასეთი ვინმე, მაშინ მომავლიდან ვინ მოდის, როგორი მოდის და რა იქნება. Აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. Როგორ ხედავთ თქვენ, როგორ ხედავთ მეორე ვარიანტს? Აბა ვნახოთ ეხლა ამ ეტაპზე როგორ ხედავთ. Ამ ეტაპზე როგორ ხედავთ და მარტო ხართ, გულდაწყვეტილი ხართ, ჩემო კარგო, თქვენთანაც იწყება ახალი ციკლი. როგორც ეთქობა, თქვენთანაც რაღაც ახალი დასრულებული ეს ურთიერთობა მტკივნეულად ხართ დათრგუნული და მარტო ხართ. Აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები იმ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები იმ პიროვნების მიმართ, რომელმაც თქვენ ზურგი შეგაქციათ. Ზურგი შეგაქციათ. Ну, კი ბატონო, კარგით, გავიგეთ უკვე. ზურგი შეგაქციათ, სამყარომ ასე მოინდომა და იმიტომაც შეგაქციათ ზურგი. Ეს არისო თქვენი ბედი. Კარგით, ეხლა ვნახოთ, ვინ მოდის თქვენ ცხოვრებაში. Ვინ მოდის? Ეს არის, ესე იგი, ჯერ ისევ ეს ჩანს, გასვლა ჩანს ამ პიროვნების, ჯერ ეს უნდა გაუშვათ თქვენ, თქვენი სულიდან, თქვენი გონებიდან, თქვენი გულიდან, აუცილებლად ეს უნდა გაუშვათ იმისათვის რომ ახალი ბედნიერება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Მესმის თქვენი დათრგუნული ხართ, განერვეულებული ხართ, სტრესის ქვეშ ხართ, გენატრებათ ეს პიროვნება, მაგრამ მოდით რა შეიგნეთ თქვენს თავში, რომ ეს პიროვნება არისო თქვენი ბედი და გავიდა, მორჩა. გავიდა და გავიდა, წავიდა, მორჩა, თავისი გზა აქვს. ჩვენ წავიღეთ, წავიყვანეთ. Ახლა ვნახოთ ჩვენ მომავლიდან ვინ მოდის თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი. Meta ისეთი ინფორმაცია იყოს, როგორიც პირველ ვარიანტში იყო. Პირველი ვარიანტი იყო ზღაპრული ინფორმაცია.
მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი ვიღაცა გადის და ვიღაცა შემოდის, ხო? აბა ვნახოთ, ვინ მოდის ახლა მომავლიდან თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის, ვინ მოდის? Aha, ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ჩემოკარგო. Აქაც კოსმოსისა და მიწის ენერგიების შერწყმა ხდება და ხელშეწყობა. თქვენკენ არის სამყარო. Ოღონდ ჯერ დაფარულია ინფორმაცია. Ვნახოთ ახლა რას ფარავს ეს არკანი, ვნახოთ, შევეკითხოთ ჯეინ ოსტინის თავს. Ვინ არის, ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. Vin șemotis. Ger nahet rogori conflicturia. Es ragața situația. Tkvenger aravistvis arhart mzat. Aravistvis. Tkvens tavshi ari ragața kaosi. Ragața iseti datrgunuli khart. Ragața nevrotuli khart. Nevrozuli. Uprostrat da depresiuli. Imitoro gijirt tkven aim. Წარსული სიყვარულის გაშვება მესმის თქვენი მისი ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით კიდევ. Აბა ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. აქ ჩანს ხმლების რვიანი. Ეს ცოტა ისეთი სიტუაცია, რომ არიცით როგორ მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში, ვერ აღწევთ თავს, ისევ და ისევ რაღაცა გიჭირთ, რაღაცა ბუქსაობთ ერთ ადგილზე, გინდათ ისევ იმ პიროვნებასთან, მაგრამ ის პიროვნება რო აღარ არის, ეხლა თქვენ ნერვიულობთ. Ვნახოთ აბა იმ პიროვნებასთან, იმ ძველ პიროვნებასთან როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Მოდით იქნებ გინდათ ის პიროვნება პერსპექტივა. Თქვენ წარმოიდგინეთ არის ამ პიროვნებასთან გაგრძელების პერსპექტივა, ისევ იმ პიროვნებასთან ძველზეა საუბარი. Ეხლა ნახეთ მე რატომ დავსვი ეს შეკითხვა, იცით? Იმიტომ რომ თქვენ ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. თქვენ ისევ ტრიალებთ იმ ძველთან. იმ ადამიანთან, ვინც თითქოს გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Აქ არის პერსპექტივა, რომ დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა. Არის პერსპექტივა. Თქვენი აზრებით, თქვენი ტელეპათიური მიდგომით, თქვენ აღწევთ, ჩემი ვარაუდით, მის დაბრუნებას. Აბა ვნახოთ, თქვენი ამ ტელეპათიური ენერგიებით რამდენად პერსპექტიული ამ პიროვნების დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში. Რამდენად არის პერსპექტიული. Ახლა ნახეთ რა ხდება აქ. ვიღაც ქალბატონი რომ არ უშლიდეს ამ ურთიერთობას ხელს, თქვენ ჩათვალეთ, რომ ეს პიროვნება დღეს თქვენს გვერდით იქნებოდა. ვიღაც შავგვრემანი პიროვნება, შავგვრემანი ქალბატონი. ძალიან, ძალიან გველურ პოლიტიკას ატარებს აი ამ ურთიერთობაში. შეიძლება ამ მამაკაცის მეუღლეც კი იყოს, ან და შეყვარებული. არ ვიცით. ეს უფრო პერსონალური გაშლის თემაა. Კარგი, დაბა თქვენი და აი ამ მამაკაცის ერთად ყოფნის დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი და აი ამ თქვენი, აი ნახეთ, არის პერსპექტივა, რომ თქვენ და ეს თქვენი ყოფილი დაოჯახდეთ, იმიტომ აქ ისეთი არგანი ამოვიდა. თითქოს რაღაცა განახლება ხდება, ურთიერთობის შეხვედრა ხდება ისევ. Მაგრამ აი ამას რა ვუყოთ ჩვენ, აი ამ შავგვრემან ქალს, რომელიც ძალიან შუაშია ჩართული. დაოჯახების თემა. Კარგი, დაბა ჯეინ ოსტინს შევეკითხოთ. ესე იგი, მომავლიდან არ აინტერესებს მეორე ვარიანტს, როგორც ჩანს, მომავლიდან ადამიანი, მას უნდა, რომ ისევ ძველი დაიბრუნოს, როგორც ჩანს, მეორე ვარიანტი, ესე იგი სიტუაცია ტრიალებს. აბა ვნახოთ ჯეინ ოსტინს რა პასუხი აქვს თქვენთვის. ჯეინ ოსტინს რა პასუხი აქვს თქვენთვის, ვნახოთ აბა. აი ესე იგი სიტუაცია იქნება თქვენ ცხოვრებაში ისეთი, აი ამ პიროვნებასთან, რომ რაღაცნაირად აი ისეთ სისავსეს იგრძნობთ, ისეთ სულიერ კმაყოფილებას იგრძნობთ, ისეთ ჰარმონიზაციას იგრძნობთ, რომ აი რა ვიცი. Და ვნახოთ აბა ჯეინ ოსტინის მიხედვით თქვენი დაოჯახების პერსპექტივა თუ ჩანს. Აქ ჩანს ამ პიროვნების მხრიდან გულისტკენა, კი ბატონო, ეს მოხდა უკვე. Დაბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა რამდენად ჩანს? იცით, ამ პიროვნებამ თქვენ ძალიან გადგინათ გული. რაღაც უარყოფითად ამოდის და მაინც გინდათ. აი ნახეთ, უარყოფითად ამოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში.
ძალიან ნერვიულობა ყველაფერი ხუთიანის თასები ხუთიანის თასები ეს პიროვნება მოიაზრება როგორც გასული ამ ურთიერთობიდან ეხლა ეხლა ესე ჩანს და მომავალში აბა როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენს გვერდით მომავალში მომავალში ეს პიროვნება იცით როგორი სიტუაცია შეიძლება ითქვას რომ აი ამ პიროვნებამ დაგხალათ თქვენ თქვენი გზა თქვენ დიდი გზნობები ჩანს ამ პიროვნების მიმართ მაგრამ ამ ეს ამ პიროვნებამ სათანადოდ ვერ დააფასა თქვენი გზნობები კოშმარად აქცია თქვენი ცხოვრება იმიტომ რომ თქვენს გიყვარდათ მაგრამ პასუხად მისგან იღებდით რაღაც ბოლო პერიოდში უკვე სიცივეს იცით რა არის ჩემი თხოვნა და ჩემი რჩევა რომ თქვენ ამ პიროვნების ცხოვრებიდან უნდა გახვიდეთ. მოდი დაბა ჯეინ ოსტინი რას გირჩევთ ამ პიროვნების ცხოვრებიდან გასვლას. აქაც ამოვიდა რაღაც თქვენ გიჭირთ, იცით, დიდი ლტოლვა გაქვთ ამ ადამიანის მიმართ. გინდათ რომ რაღაც ახლიდან დაიწყოს ისევ. ეს რაღაცა მთელი პერსონალური გაშლა გამოვიდა ახლა. ამ პიროვნების შემოსვლა, ბა ნაბიჯები, ამ პიროვნების შემოსვლა, ნაბიჯები. არა, გასვლა ჩანს. გასვლა ჩანს ამ პიროვნების გასვლა ჩანს თქვენი ცხოვრებიდან. კარგით, კარგით, მაშინ ახლა მე მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა. მომავალს როგორ ხედავს? მომავალს როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ესე იგი, თქვენ რაც არ უნდა ეცადოთ, შეიძლება რაღაცა პერიოდი დაბრუნდეს, იყოთ ერთად, მაგრამ ის მაინც გადის. ის მაინც გადის ეს პიროვნება. ძალით ვერ დააბავთ, ხო? ვერა. მოდით ნახოთ მომავლიდან რა ჩანს აბა თქვენი საზიყვარულო პარტნიორი, როგორ ჩანს მომავლიდან, ვინ ჩქარობს თქვენკენ, ვინ მოდის, ვინ შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენ საზიყვარულო პარტნიორს მომავლიდან. მომავლიდან. თქვენ ხართ ძალიან გულგატეხილი, შეიძლება ითქვას არავისი დანახვა არ გინდათ. არავისი დანახვა არ გინდათ მის გარდა. ვნახოთ ახლა მომავალს როგორ ხედავს თქვენსას, თქვენს მომავალს როგორ ხედავს. თქვენ ხართ მამაკაცის მხრიდან მოტყუებული, იმედგაცრუებული. აი თქვენი მომავლიდან ჩანს შემოკარგო პიროვნება, შემდგარი პიროვნება, რომელიც არ მოგატყუებთ. არ მოგატყუებთ და აბა როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ, ჯეინ ოსტინ შევეკითხოთ. როგორ დგას ეს პიროვნება თქვენს მიმართ? აი ნახეთ როგორ დგას. ეს არის თასების პაჟი, შეყვარებული. შეყვარებული მამაკაც. რამდენად სერიოზულად წარიმართება? არა, ჯერ მანამდე უნდა დავსვა ესეთი შეკითხვა თქვენი გრძნობები ამ მამაკაცის მიმართ. თქვენი გრძნობები, ვინაიდან და რადგანაც თქვენ კიდევ და კიდევ ისევ და ისევ ვერ გამოდიხართ, ვერ გამოსულ ხართ აი ამ წინა საზიყვარულო ურთიერთობის თავერტილებებიდან, გაქვთ ესე იგი გაორება. გაორება გაქვთ, როგორ მოიქცეთ? დაიწყოთ ახალი ურთიერთობა თუ ისევ იმაზე იბრძოლოთ? აი ამას ეკითხებით თქვენს თავს. თუმცა ძალიან გხიბლავთ ეს ახალი ურთიერთობა, ძალიან. ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები მომავალში ამ ახალი პიროვნების მიმართ თქვენი გრძნობები. ეს პიროვნება თქვენზე ძალიან მაგიურად მოქმედებს, მინდა გითხრათ. ძალიან კარგი პიროვნება ჩანს. ძალიან კარგი, რომელიც არ იტყუება, ისე როგორც წინა იტყუებოდა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ეს არის ნახეთ. აქაც გამოსა თითქოს მესამე, მესამე პიროვნების ჩართვა ქალბატონის სახით. აბა რა უნდა ამ ქალბატონს ამ ურთიერთობიდან ნახოთ, გავიგოთ რა უნდა. რა უნდა, რა უნდა, რა უნდა. ო, ეს პიროვნება, ქალბატონი რაღაც როგორ დემონი ისე ცდილობს რომ გააფუჭოს ეს თქვენი ურთიერთობა. ეს ქალბატონი მოდის ამ მამაკაცის მხრიდან, მინდა გითხრათ, მამაკაცის მხრიდან მოდის. და თქვენ უნდა მზად იყოთ, იმიტომ რომ ეს კარგი მამაკაცია, გესმით, კარგი პიროვნება და არ უნდა გაგიკვირდეთ, რომ მასზე სხვა ნადირობს, რატომაც არა. ყველა ცდილობს, რომ კარგი შეიხვედროს
თქვენ თუ დაეცადოთ, ეცადოთ რომ კარგი შეიხვედროთ, რატომაც ეს არის ცხოვრება. ცხოვრება ბრძოლაა, ჩემო კარგო. ბრძოლა წესების გარეშე, ეს არის. Da, am nahot, ești că tkveni, ești atopnis perspectiva mai interesant, smet, tkveni, da, ai am, mama, kacis, modit kargit, ai a kaucher, vedem, tu rozali, în gagui, grzelda, da, ithov, sicit, informația, meta, meti, informația, modis, sahat, meti, da, meti, informația, vihace, concretul, adamia, nebistuis. Nu, esugue, rozalense, personalul, gașlas, daems, gafsa. Nu, akedan, șemit, lia, amovigo. Ai romeliamo vegoaketan. Ai amas amovirat. Ai amas da amas magalitet. Amas da amas. Es le normali dan. Es ki Jane Austen-i dan. Es rugurs danam at ise miiret, rugurs ganmarteba. Anu mama katsi modis tkven tskhovrebashi. Momavlidan. Momavlidan sheqvarebuli mamakatsi, romelsat seriozulat endomet, seriozuli ganzrakhvit shemodis. Misi siqvaruli, misi survilebi, es ari dakavshirebuli ojakhtan, utsrav konebastan, daojakhebastan, bedniribastan da ase da ase shemdeg. Shegilia daskhrinot es ori arkani da sheinakhot. Kho, es rats sheekheboda meore variants. Ai seti, o ce mă gargebo, ori variantistvis, es informația, da, ჩვენ ვისაუბრეთ aset temaze. Როგორ ხედავს ტარო თქვენს საცეკვარულ პარტნიორს, ეხლა, ან ვინ მოდის თქვენს ცხოვრებაში, ვინ შემოდის თქვენს ცხოვრებაში, ვინ მოიჩქარის, რაღაც აი ასეთი, ასეთი სათაურით იქნება ეს ვიდეო, რომელიც აიტვირთება YouTube-ის არხზე, თქვენთვის. Da, like-et video, moiconet, a se vede că moiconet video, că mod da, like-et, am mirebuli informații sanatslot. Es aris madlireba, igive, romelis, când și gizet, ai am virtualurat, gamohatot. Esmit, virtualurat, gamohatot, taros mimart, ce-mi smimart, dat aros ahis mimart. Ეს აუცილებელია. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ვიდეოს ქვემოთ ჩამოთვლილია მითითებული უბრალოდ აპლიკაციები. Da, რომელშიც გნებავთ, აი იქ მომწერეთ, დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო საათი თქვენთვის და გავშალოთ ტაროს კარტი. Თქვენი შეკითხვების საფუძველზე თქვენ მიიღებთ კონკრეტულ პასუხებს. Აი ასეთი პასუხები, ასეთი ინფორმაციები თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Ასე გვეხმარება ჩვენ ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. Gisurăb ჯანმრთელობას, bedinirebas, kargat qopnas, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Momava, shekhvedramde.